ვინაიდან საგანმანათლებლო დაწესებულებებში სა დეზინფექციო სამუშაოები დაიწყება. სკოლებისა და ბაღების გარდა დეზინფექცია მარნეულში საზოგადოებრივ ტრანსპორტსაც ჩაუტარდება. კორონავირუსთან დაკავშირებით სპეციალური განცხადება საკრებულოს სამუშაო თათბირზე მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ ამიდან გიორგაძემ გააკეთა. კორონავირუსთან დაკავშირებით იცით რომ მთავრობა პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ჩართულია და კეთდება ყველაფერი იმისათვის, რომ დროულად მოხდეს პრევენცია და იქნეს ზომები მიღებული. მოგახსენებთ, რომ ესე იგი საქართველოს პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით კორონავირუსთან დაკავშირებით შექმნილი უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭო აგრძელებს ინტენსიურ რეჟიმში მუშაობას. სხდომაზე კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღინიშნა, რომ პანიკის საფუძველი არ არსებობს. საქართველოს მთავრობა ძალიან აქტიურად თანამშრომლობს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციასთან, სრულად მართავს პროცესს და ვირუსის გამოვლენისა თუ გავრცელების პრევენციისათვის შემუშავებული გეგმის მიხედვით მოქმედებს. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად, დღეის მდგომარეობით კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა აღგაზრდილა და კვლავ სამი ადამიანია ინფიცირებული, ხოლო კარანტინში ამ ეტაპზე 100-ზე მეტი ადამიანი რჩება. ყველა მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა დღესდღეობით დამაკმაყოფილებელია. დღეს უწყებათა შორისმა საკოორდინაციო საბჭომ ახალი დავალებები და რეკომენდაციები გასცა. საბჭო მოუწოდებს საქართველოს მოქალაქეებს თავი შეიკავონ მოგზაურობისგან, განსაკუთრებით კი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მაღალი რისკის ზონებად განსაზღვრულ ქვეყნებში, მათ შორის იტალიაში. საბჭომ გასცა რეკომენდაცია საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ხალხმრავალი ღონისძიებების გაუქმების შესახებ. აღნიშნული ინფორმაცია უკვე მიეწოდათ ადგილობრივ თვითმმართველობებს. შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ფინანსთა სამინისტროს საბჭომ დეპარტამენტს მიეცა დავალება საქართველოს მასშტაბით ყველა სასაზღვრო გამშვებ პუნქტსა და აეროპორტებში დამონტაჟდეს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საველე კარვები, სადაც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ მაღალი რისკის ზონებად განსაზღვრული ქვეყნებიდან შემოსული მგზავრების სპეციალურ დაწესებულებაში გადაყვანამდე განთავსდებიან. ამასთან აღსანიშნავია, რომ დღეიდან აქტიურ ფაზაში გადავიდა საქართველოს მასშტაბით სკოლებისა და საბავშვო ბაღებში სადეზინფექციო სამუშაოები. სასწავლო დაწესებულებები, ისევე როგორც საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციების შესაბამისად სპეციალური ხსნადებით მუშავდება. ჩვენც თითოეულმა ჩვენთაგანმა, როგორც ოჯახის წევრები, ასე ვისთანაც მიგვეწოდება, მეგობრები იქნებიან თუ ნაცნობები, ყველას უნდა ვთხოვოთ, რომ თავი შეიკავონ ესე საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში და რა თქმა უნდა პირველ რიგში ქვეყნიდან გასვლიდან თავი უნდა შევიკავოთ, რომ ამ პერიოდში სანამ არ აღმოიფხვრება ეს პრობლემები, ყველა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად ვიყოთ ფრთხილად.